დაინტერესდეს, ვისაც ეხება, რომ იმისად გავამტკიცო ის, რომ სახელმწიფოს გადავწყვეტ ჩემი ქონება, ჩემი დასაქმებას ვიტყოდი, რომელიც სინამდვილეში ჩემი ოჯახი მიეკუთვნება ძალიან შემოსავალი არა გვაქვს და მშივრები ვართ სახში, არ გვაჩნია არც საჭმელი, არც არაფერი და ამის გამო დავდექით ოპოზიციაში, რომელიც გვეგონა რომ ჩვენი ხელისუფლების ცვლილების შემდეგ მოგვეცემოდა იმის იმედი, რომ შეიცვლებოდა ლაგოდეხში რაღაცა, მაგრამ არაფერი არ შეცვლილა, ისევ ესენი არიან აქ და ისევ თავისი ნათესავები არიან და თავისი მეგობრები. ამის დადასტურება მე შემიძლია ოფიციალურ დოკუმენტებით. მე გადავწყვიტე ჩემ ოჯახთან ერთად, ორსული მეუღლესთან ერთად, რომელიც სახში უღარ მშივრები და არავის არ ჯერა, ამოვალ და აი აქ ვიქნებით გამგეობის წინ ხვალიდან ამას აუცილებლად გავაკეთებ. თუ რეაგირება არ იქნება, ეს იქნება უსასრულო და მე მიმართა იმ ყველა თანამდებობისთვის და იმ ყველა ხალხს, რომელსაც ეს ეკუთვნის დაუშვების სახალხო დამცველი იქნება, თუ ვინც იქნება, რომ დაინტერესდეს ლაგოდეხის ტერიტორიით და ტერიტორიაზე მომუშავე ამ შენობებში რო ზიანი უფროსები ვარიან და ხალხს რა დღეში აგდებენ. სინამდვილეში ზოგი ბოდიშებს უხდის ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ ჩვენ საბოდიში არ გვაქვს პირიქით მადლობა უხდი ბიძინა ივანიშვილს შემოვიდა საქართველოში და გვერდზე დგომა გამოგვიცხადა და ჩვენ მასაც გვერდზე უდგავართ. ესენი ლაგოდეხში არ შეცვლილა არაფერი. მე იმის გულიზე ვიწვალე, რომ ეს ნაციონალები აღარ ყოფილიყვნენ და ეს უსამართლობა აღარ ყოფილიყო და დღეს ისევ ლაგოდეხში გრძელდება იმაზე მეტად ვიდრე აქამდე იყო. და ამის გამო ხო ჩვენ მე ხვალიდან დავიწყებ ფილის საათებიდან და არ ვაპირებ შიმშილობის შეწყვეტა. სანამ არ დავაკმაყოფილებს ჩემი ოჯახის ელემენტარულ შემოსავალს, რამე სამსახურს,